ჯეინ ოსტინი ინგლისელი მწერალი და რომანტისტია. იგი ინგლისური რეალიზმის წინამორბედი გახლდათ. ოსტინი ცნობილია თავისი 6 ძირითადი რომანით, რომელთა შორის ერთ-ერთია Pride and Prejudice. ჯეინ ოსტინმა ამ რომანის წერა 1787 წელს 21 წლის ასაკში დაასრულა. გამომცემლობამ მის დასტამბვაზე უარი თქვა. წიგნი კი მხოლოდ 16 წლის დაგვიანებით 1813 წელს გამოიცა და მალევე შეძლო გამხდარიყო კითხვის მოყვარულთა სამაგიდო წიგნი. მიუხედავად იმისა, რომ ნაწარმოების შინაარსზე და მთავარი პერსონაჟებისთვის დამახასიათებელ თვისებებზე ყველა მეტნაკლებად თანხდება რომანის სათაური კვლავ დავის საგანია. სიამაყე და ცრურწმენა. სიამაყე და მცდარი აზრი. ქართველი მკითხველი წლებია რომანს ზემოთ ხსენებული სათაურებით იცნობს. ეს სათაურები კი ბევრი მკვლევარის კრიტიკას იმსახურებს, რადგან მათი მოსაზრებით რომანის მთავარი ხიბლი იკარგება. ამ ორ თარგმანს შორის სხვაობა რა თქმა არის, იმიტომ თარგმანები სხვადასხვა ტემპერამენტი, სხვადასხვა სამოსახლის ადამიანები არიან. თარგმანი არც ერთი არ იყო ცუდი, პირდაპირ თქვა, მაგრამ ყოველთვის იყო პრობლემა სათაური. ცრურწმენა სულ სხვა რამ არის. იქ ლაპარაკია იმაზე, რომ ერთ ადამიანს მეორე ადამიანზე აკვიატებული, ამოჩემებული და არასწორი აზრი აქვს და ეს აზრი მას მერე რომანის განვითარებაში შეეცვლება. რაც ეხება სათაურს სიამაყე და მცდარი აზრი, სათაური სწორია, უფრო ძალიან უხერხებელია, იმიტომ რომ ინგლისურში ესა უმამაზესი სათაური. ნახეთ, Pride and Prejudice, ანუ არის ალიტერაცია, პრ და ამას გარდა ეს არის ორი შესანიშნავი დაქტილი, Pride and Prejudice. პალიტრა ელი ქართულ მკითხველს სიახლეს სთავაზობს. მალე გამომცემლობა ჯეინ ოსტინის რომანს სრულიად ახალი სათაურით გამოსცემს. თარგმნელმა ხათუნა ბასილაშვილმა რომანს ამპარტავნობა და ამოჩემება უწოდა, რაც მოგეხსენებათ სრულიად განსხვავდება ზემოთ ხსენებული სათაურებისგან. ნაწარმოები ქართულად ორჯერ არის გამოცემული, ორჯერ სხვადასხვა სათაურით და ჩვენი მესამე გამოცემა გამოდის სხვა სათაურით. ეს არ არის ჩვენი ამოჩემება, ასე ვთქვათ, რომ აუცილებლად სათაური უნდა შეგვეცვალა. ეს არის გამომდინარე იქიდან, რომ ქართულში ძალიან ძნელად იძებნება ამ სათაურის ზუსტი თარგმანი, რომელიც იქნება ისეთივე კეთილხმოვანი და ისეთივე მოკლე, როგორიც ეს არის ინგლისურში. ეს არის ჯეინ ოსტინის რიგით მეორე ნაწარმოები, რომელმაც დღის სინათლე იხილა. მისი პირველი ნაწარმოები იყო Sense and Sensibility და მკვლევართა აზრით მან მეორე ნაწარმოებს Pride and Prejudice უწოდა Sense and Sensibility-ის ანალოგიით, რადგან მას უნდა იგივე ალიტერაცია, იგივე კეთილხმოვანება შეენარჩუნებინა. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ჩვენ ვთვლით, რომ ნაწარმოების სათაური უნდა შეიცვალოს, უბრალოდ გვინდა იმ კეთილხმოვანების გადმოტანა, რომლის გამოც ავტორმა შეარჩია ეს სათაური. ასე რომ, თუ ამ რომანს სათაური უნდა კონდეს ქართულად, აპარტავნება და ამოჩემება კარგი სათაურია.